Ბათუმის ტერიტორიაზე საარჩევნო პლაკატებისთვის სპეციალური ადგილები გამოიყო. Ქალაქის რამდენიმე ზონაში პოლიტიკურ პარტიებს საარჩევნო პოსტერების განთავსება 7 ადგილზე ქალაქის მერიის მიერ დამზადებულ სპეციალურ სტენდებზე შეეძლებათ. საოცრებათა მოედანზე, ევროპის მოედანზე, ვარდების სკვერში, ჭავჭავაძისა და ბარათაშვილის ქუჩების გადაკვეთაში, ასევე ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე. 19 რეგისტრირებული პოლიტიკური სუბიექტისთვის 19 სტენდი დაიდგმება. მერიის ადმინისტრაციის უფროსმა გელა მახარაძემ მედიის საშუალებით პოლიტიკურ პარტიებს დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა თავი შეიკავონ პლაკატების ქალაქის აკრძალულ ზონებში განთავსება. ვისგან წინააღმდეგ შემთხვევაში მახარაძის განმარტებით მათ წინააღმდეგ სანქციები გატარდება. მაშინ მხოლოდ დასრულდება სტენდების განთავსება, სადაც გაკრული იქნება ესე ვთქვათ სტიკერი, რომელმა საჩინო სუბიექტმა, რომელიც სტენდით უნდა ისარგებლოს საჩინო პლაკატების გასაკრავად და მოუწოდებთ, რომ ისარგებლონ დაიცვან ამ შემთხვევაში ბათუმის საკრებულოს დადგენილება და ისარგებლონ მათთვის გამოყოფილი სტენდით.